ზუგდიდის მიმართულებით კოლონები დაძრულია ფოთის, ხობის, აბაშის, მარტვილის, სენატის და წალენჯიხის რაიონებიდან. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ადევნებთ თვალყურს, როგორ მიემართებიან ეს კოლონები ზუგდიდისკენ. ახლა ადევნებდით თვალყურს მთელი დღის განმავლობაში როგორ მიემართებოდნენ კოლონები ზუგდიდიდან. ზუსტად 4 საათზე ზუგდიდში კოალიცია ქართული ოცნების აქცია დაიწყება. ჩვენ პირდაპირ ეთერში შეგვიძლია ჩავთოთ ახლა ზუგდიდი. ბიძინა ივანიშვილი გამოდის ეთყოთ ის მიმართავს მოსახლეობას. მეცხრე თავაზე ზუგდიდიდან. ზუგდიდიდან მივესალმები აფხაზეთს. ზუგდიდიდან მივესალმები მთელ საქართველოს. საქართველოს გაუმარ! გაუმარ! არატრადიციულად მინდა დავიწყო ჩემი სიტყვა. ჩემი ოცნების დიდი ნაწილი უკვე ახდა. მე მუდამ ვამბობდი, რომ ქართველები ძალიან ნიჭიერები ვართ და მეგრელები გამორჩეული ნიჭიერი ქართველები არიან. აი მოხდა, აბა შეხედეთ რა ხდება სამეგრელოში. აბა ნახეთ როგორ დადგა სამეგრელო. ზუგდიდიდან მივესალმები ჩვენს ხალხს, ჩვენს ტანჯულ პატიმრებს, მთელი საქართველოს ციხეებსა და კოლონიებში. ჩემო ხალხო, მთელი საქართველო ფეხზე დადგა. ჩვენ საბოლოოდ დავინახეთ სააკაშვილის რეჟიმის სახე. ამიტომ დღეს მე მიმართავ აღშფოთებისაგან ყաղზე შემდგარ ჩვენს ახალგაზრდობას. ჩვენ შეურაცხყოფილ ხალხს და ცხადია ჩემი მიმართვა ჩოულ კალაპოტს ვეღარ გახვება. მე მოგიწოდებთ სიდინჯისაკენ, სიმშვიდისაკენ, მაგრამ არა ამ დანაშაულის დავიწყებისაკენ. სააკაშვილის რეჟიმის მთელი სისასტიკე სწორედ აქ ზუგდიდში იგრძნობა ყველაზე მძაფრად. სწორედ აქ ზუგდიდის ცენტრში დგას ადამიანის დამცირებისა და უსამართლობის განსახიერება, ზუგდიდის ციხე. ეს ციხე ნესტიანია და ბინძური, იქ ადამიანებს აწამებენ.
ეს სიხე თითქოს იმისთვის დგას, რომ ვინც გაბედავს და სააკაშვილის რეჟიმს და აქაურობაზე გაბატონებულ ერთ ოჯახს, ახალაიების ოჯახს დაუპირისპირდება, ახსოვდეს რომ ამ ციხეში ჯოჯოხეთი ელოდება. იმისათვის რომ ადამიანებს დასაჭერად საბაბი გამოუნახონ, ნარკოტიკს უგდებენ უტიფრად ან რაიმე სხვა შარს მოსდებენ ხოლმე, რადგან არ აწყობთ ყავდეთ პოლიტიკური პატიმრები დასავლეთის დასანახად. ესენი ხომ დემოკრატიანობას თამაშობენ, მაგრამ მათი უკვე აღარ დასავლეთს და აღარ ჩვენ აღარ გჯერა, მათი აღარავის აღარ ჯერა. ყველამ ნახეთ და მოусმინეთ რა ხდება საქართველოს ციხეებში. თავზარდამცემია კადრები, როგორ აწამებენ, აუპატიურებენ უსუსურ პატიმრებს, ბიჭებს და კაცებს. გესმით თქვენ, ეს რას ნიშნავს, გესმით ხალხო? ფეხქვეშ არის გათელილი ადამიანის ღირსება, ეს არის მთლიერი შეურაცხყოფა. როგორ არ გავიხსენო ვაჟას სიტყვები ბახტრიონიდან, მთელი კახეთი ქცეულა ჩიქილა მოხდილ ქალადა. ამათ უნდა მთელი საქართველო ასეთად რომ აქციონ. ამის შემდეგ კიდე მოუძებნიან მხამხრები გამართლებას სააკაშვილის და მის ხელისუფლებას. სინათლე აგვენთო, გზები დაგვიგო და დასავლეთისკენ გაგვიღო კარიო რომ ამბობდნენ სააკაშვილის მომხრეები, ხომ ნახეს რომ სინათლე და გზები კი არა, წამება მოიტანა, ქართველი კაცის გაუპატიურობა მოიტანა სააკაშვილმა. ხალხო, უნდა გავაცნობიეროთ, რომ მისი ყოველი მომხრე, თითოეული ადამიანი, ვინც კიდევ რაიმე გამართლებას მოუძებნის სააკაშვილს, თვითონ იქნება უსასტიკესი დანაშაულის მონაწილე. ამის შემდეგ, ვინც ამ ჯალათებს ოდნავ მაინც გაამართლებს, თვითონ იქნება ჯალათი. ახლა მაინც ხომ საბოლოოდ დაინახავს დემოკრატიული დასავლეთი, თუ რას წარმოადგენს სააკაშვილი აქაური დემოკრატიის შუქურა. ახლა ხომ მაინც დარწმუნდება, რომ ამ ქვეყანას ჯალათი მართავს. როგორ შეიძლება ქართველებმა სიცხული ჩამოვირეცხოთ? სააკაშვილი შეშფოთებულია, მაგრამ ის მხოლოდ იმიტომაა შეშფოთებული, რომ ინფორმაციამ გაჟონა. კი არ გაჟონა, პირდაპირ ამოხედგა და მთელ ქვეყანას მოედო. მან ახლა შეცდომად და სისტემის მარცხად მონათლა ყველა საშინელება, რაც საპრობილებში ხდება. ახლა ხელისუფლების წარმომადგენლები ერთმანეთის მიყოლებით თავს იმართლებენ, რომ თითქოს რაღაც გამორჩათ, რაღაც შეეშალათ, მაგრამ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას მაინც არ იღებენ. არაფერიც არ გამორჩათ, არაფერიც არ შეეშალათ. ეს ყველაფერი მათი დაგეგმილია. ეს ყველაფერი მათი დავალებით ხდებოდა სწორედ. სტუდენტების, ჩვენი ახალგაზრდების პროტესტმა მოიტანა ის, რომ ორი მინისტრი გადადგა. მათ შორის ერთი ბაჩო ახალაია. ახალაიების კლანს ბზარი გაუჩნდა სააკაშვილის რეჟიმს. მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ეს კარგად იციან ჩვენმა ახალგაზრდებმა და ბაჩო ახალაიას გასამართლებას მოითხოვენ. ამათი პასუხისგების დღე მოახლოვდა 1 ოქტომბერი. 1 ოქტომბერი იქნება რეალური პასუხისგების დღე, იცოდეთ. ხოლოდ ამ დღის ეშინიათ, იმიტომ ეშინიათ, რომ 1 ოქტომბრის შემდეგ მათ კანონის მთელი სიმკაცრით მოუწევთ პასუხისგება. და რადგან ამ დღის ცეცხლივით ეშინიათ, ამიტომ ვცდილობენ, რომ ხალხის აღშფოთება ისევ თავის სასარგებლოდ გამოიყენონ და მას თავისი ხელით ჩააშლევინონ არჩევნები. მათ არჩევნების ეშინიათ, რადგან არჩევნების შემდეგ ხელისუფლება ხალხის გახდება და ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენა დაიწყება. მათ კანონის ეშინიათ, ამიტომ უნდათ, რომ უკანონობა ხალხს ჩაადენინონ და რაიმე საბაბით არჩევნების ჩატარება დანიშნულ დღეს შეუძლებელად გამოაცხადონ. ამიტომ მოვიკრიბოთ კეთილგონიერება, შევიკავოთ თავი არჩევნებამდე და შემდეგ სამართლიანი კანონის ძალით ვაგებინებთ ამ დამნაშავეებს პასუხს ყველას. აი ამას გვირდებით მე. თქვენ ხომ არ გონიათ, რომ მეტი საშინელება არ აქვთ ამათ ჩადენილი? ხალხო, ჩვენ რაც ვნახეთ, მხოლოდ მცირე ნაწილია მათი ურიცხვი უმძიმესი დანაშაულებისა. ან აქ სამეგრელოში რამდენი დანაშაული აქვს ჩადენილი? თქვენ მაინც ხომ იცით? ამათი ხელისუფლების რომელიც წევრი არაა გასრული უბინძურეს დანაშაულში. ვინმეს ხომ არ გონია დეპუტატი, ნაციონალები არ მონაწილეობენ ყველა ამ სიმხეცეში. ისინი თავისი ხელით თუ არ აწამებდნენ უსუსურ ადამიანებს სამაგიეროდ, ყველა ხერხით აყალბებდნენ ყველა არჩევნებს თავის სასარგებლოდ და ამით გზას უხსნიდნენ ჯალათებს ადამიანების საწამებლად. ესენი წლების განმავლობაში სწორედ ამ სისტემას აშენებდნენ შეგნებულად, რადგან მარტო დაუნდობლასა და ძალადობას შეეძლო მათთვის უსაზრო ძალაუფლებისა და კეთილდღეობის მოტანა. ის რაც ჩვენ ამ დღეებში ვნახეთ, დანაშაულია კაცობრიობის წინაშე. უსამართლობის ტყვეობაში
ტყვეობაშია მთელი სამეგრელო, უსამართლობის ტყვეობაშია მთელი საქართველო. დაგითვლიათ რამდენი პატიმარია ციხეებსა და კოლონიებში გარდაცვლილი სასტიკი მოპყრობისა ან დაუნდობელი გურგულობის გამო. ეს შეწყდება ჩვენ მოვალთ და ყველაფერს ამას შევწყვეტ და აღვადგენთ სამართლიანობას. აი ამას ვპირდებით ჩვენ. ჩვენ სამართლიანობას აღვადგენთ. ჩვენ სამართლიან მართლმსაჯულებას დავამკვიდრებთ აქ ზუგდიდში, სამეგრელოში და მთელ საქართველოში. კარგად დავაკვირდეთ ქურდული სამყარო კი დამარცხდა, მაგრამ იგი კლანურ მაფიოზულმა ხელისუფლებამ ჩაანაცვლა. სამეგრელოში და განსაკუთრებით ზუგდიდში ძველი მისახვედრი არ უნდა იყოს, რაზეც ახლა ვლაპარაკობ. რატომ უნდა იყოს აქ ამდენი პროპორციონერი? მხოლოდ იმიტომ, რომ ხელისუფლებას იმედი აქვს, რომ პროპორციონერებსა და მათ ახლობლებს თავის სამსახურში ჩააყენებს. მაგრამ არ მოხდება ასე, აღარ მოხდება, ხალხო, დამთავრდება ეს ყველაფერი. ბოლო დროს ზოგი პატიმარი გაათავისუფლეს, რათა არჩევნების გაყალბებაში გამოიყენონ, მაგრამ განა მათ არ ესმის, რომ სააკაშვილის ხელისუფლებასთან თანამშრომლობა პირველ რიგში მათი ღალატია, ვინც პატიმრებაში დარჩა და ციხეებში იტანჯება. ადამიანებო, ნუ მოემსახურებით ნაციონალურ მოძრაობას და ახალაივეს კლანს. თქვენ არაფრით არ ხართ მათგან დავალებული. თქვენ მათ გაქციეს პატიმრებად, ახლა კი მონებათ უნდათ რომ გაქციონ. მიმართავ პროპორციონერებს. ნუ შეგეშინდებათ. მათი რადგან მათი დრო წასულია, იცოდეთ. გახსოვდეთ. გახსოვდეთ რომ მრავალ თქვენთაგანს სრულიად კანონიერად სასწრაფოდ უნდა მოეხსნას პირობითი საჟელის ზიმებორკილებით. გპირდებით, რომ თქვენ დამოუკიდებელი და სამართლიანი სასამართლო გაგათავისუფლებთ. ადამიანი პირველ რიგში თავისუფლებისათვის იბადება და არაფერია იმაზე საშინელი, ვიდრე თავისუფლების უკანონო წართმევა და თავისუფლებით ვაჭრობა. ერთი კლანის ხელში როგორ უნდა ჩავარდნილიყო სამეგრელო, ერთი ჯალათი ოჯახის საბარბაშოდ როგორ უნდა გადაქცეულიყო ზუგდიდი. ახლა აქ არც დამოუკიდებელი სასამართლო ხელისუფლება არსებობს და არც ადამიანის უფლებათა დამცველს აქვს რაიმე ძალა და გავლენა სამეგრელოში. მეგრელებო, სამართალი წაახდინეს სამეგრელოში. სამართალი აღარ არის საქართველოში. ჩემო მეგრელებო, ილია ჭავჭავაძის სიტყვები მინდა გაგახსენოთ. სამეგრელოში მოვალ და საქართველო ვნახე, დიდი საქართველო. ბევრი ჭირი უნახავს საქართველოს. მრავალ ქართველს გადაუვლია მის ზურგზე და ერთა მისთა დამთრგუნველი სამეგრელო იყო, იგი ერთსული და ერთგული იმ სხეულისა, რომელსაც საქართველო ეწოდება. ასე იყო წინეთ, ეგრე არის ახლა, ეგრე დარჩება მომავალშიც. ესე ბრძანა დიდმა ილიამ. მართლაც ასე იყო, როცა ერთიანი ქართული სახელმწიფოს ჩამოყალიბების ან დანაწევრებული საქართველოს აღდგენისა და გამთლიანების იდეა იბადებოდა, სამეგრელო თავის ღირსეულ როლს ასრულებდა. ქართლის ცხოვრების მიხედვით, როდესაც ფარნავაზ პირველმა ქართლის სამეფოს დაარსება განიზრახა, მან დახმარება და თანადგომა ეგრისის მმართველ ქუჯის თხოვა. ჩვენი ამ ორი დიდებული წინაპრის შეთანხმებულმა გეგმამ და საერთო ძალისხმევამ საერთო ქართული სახელმწიფო წარმოშვა. საუკუნეების შემდეგ, როცა კიდევ ერთხელ გახდა საჭირო ერთიანი ქართული სახელმწიფოს აღდგენა, ეგრის აფხაზეთის დიდგვაროვანთა ნებამ გადაწყვიტა ბაგრატ მესამის გამეფება და ერთიანი ქართული სახელმწიფოს შექმნა. გიორგი ჭყონდიდელი იყო უდიდესი ქართველი მეფისა და მეომრის დავით აღმაშენების აღმზრდელი და მისი მთავარი თანამოაზრე. საქართველოსთვის თავგაწირვისა და ღირსების მაგალითი იყო ცოტნე დადიანის გმირობა და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ამბროსი ხელაიას ცხოვრება, რომელმაც სიცოცხლე ამ სიტყვებით დაამთავრა. ჩემი სული ღმერთს ეკუთვნის, ჩემი გული სამშობლოს, ჩემი გვამი კი თქვენთვის დამითმია. ტარვალებო, ბოლშევიკებს მიმართა ესე. საბჭოთა იმპერიასთან ბრძოლას, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას და თავისუფლებას შესწირეს სიცოცხლე მერაბ კოსტავამ და დამოუკიდებელი საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდიამ. და რა სამწუხაროა, რომ დღეს ეს ღირებულებები, თავისუფლება და ღირსება ისევ თავიდან უნდა მოვიპოვოთ. აი ამისთვის მოვედი მე პოლიტიკაში. აი ამან მომიყვანა მხოლოდ პოლიტიკაში. ჩვენ თავიდან გვიწევს თავისუფლებაზე ბრძოლა. ჩვენ უნდა მოვახერხოთ და 1 ოქტომბერს უნდა დავიბრუნოთ ჩვენი სამშობლო და უნდა დავიბრუნოთ ჩვენი თავისუფლება. საოცარია, მე არ შემიძლია არ გავიმეორო. ამ გადაჭედილ მოდას რომ უყურებ, არ შემიძლია არ გავიმეორო, როდესაც პირველ ეტაპზე, როდესაც მე 2-ჯერ 3-ჯერ სამეგრელოში ჩამოვედი, მინდოდა აღზევება
და ისე დათქმული იყო, ისე ძალადობდა პოლიცია სამეგრელოზე რომ ვერ მოვახერხე, მოვერიდე რომ ისევ საკუთარ ხალხს, ისევ ჩემს საყვარელ მეგრელებს აყენებდნენ შეურაცხყოფას და გავერიდე. ნახეთ რა მოხდა ამ დროში და რა მითხრეს ჩემმა მეგობრებმა იმ დროს, როდესაც პირველი კვლევა ჩავატარეთ ნოემბერში, როდესაც პირველი კვლევა ჩავატარეთ, სამეგრელოს ვაგებდით მხოლოდ ქართულ რეგიონებში. ჩემმა სამეგობრომ მათ რიცხვში მეგრელებმაც მითხრეს, აბა ეს არის შენი ყველაზე ნიჭიერი მეგრელები, რაზეც მე უპასუხე, დაელოდეთ. ქართველებმა მხოლოდ სიფრთხილით შევინარჩუნეთ ჩვენი ქვეყანა, მხოლოდ სიფრთხილით მოვედით, დაელოდეთ და ნახეთ რა სიზავენ მეგრელები. აი რა აქნეს მეგრელებმა. აბა შეხედეთ, სად იყო ესე. თბილისის შემდგომ მსგავსი შეკრება არ ყოფილა საქართველოში. აი ეს არის ჩემგან ნახები, ეს არის ჩემი ნიჭიერი მეგრელები. აი ესე გამიმართლეს მეგრელებმა. აი ამიტომაც ვენაცვალებთ. პირველ ოქტომბერს ჩვენს არჩევნებში გამარჯვებას გაუმართ! არასდროს არ ყოფილა ესე ბედნიერი და ემოციური როგორც დღეს. ასეთი გადაჭედილი, ესეთი მომართული. აი რასაც ველოდი იმაზერეთი ამიხდინათ მეგროლობა და იცოდეთ, ყველაფერს დაგიფასებთ. ყველაფერს გაგიკეთებთ, რასაც კიდევ და იმაზე მეცაც გავაკეთებ. ძალიან ემოციურები ვარ, ძალიან ემოციური ვარ მეც, ძალიან. არ დაგვავიწყდეს რომ 1 ოქტომბერი გველოდება. გამარჯვების სუნი ტრიალებს ყველგან, უკვე ვიცით, მაგრამ მაინც დინჯად გავყვეთ და ჩავიყვანოთ ყველაფერი ბოლომდე. ძალიან ღირსეულად მოვედით, თითქმის 1 წელიწადი გავიდა რაც პოლიტიკაში შემოვედი. ძალიან ვთქილობდით, ძალიან ვთქილობდნენ ქუჩაში გავეყვანეთ, ძალიან ვთქილობდნენ რომ დაეზიანებიათ ჩვენი თანამონაწილეები. ვერაფერი ვერ მოახერხეს. მოვედით და ნახეთ ხალხო რა ხდება დღეს, საოცრებაა. მეც კი გაოცებული ვარ, თუმცა ძალიან ველოდი ამას ემოციებს ვერ მალავ. 1 ოქტომბრისთვის მოევზადოთ და კარგად გახსოვდეს. 1 ოქტომბერს არა მარტო ქართულ ოცნებას, კოალიციას უნდა მისცეთ ხმა, არჩევნებს იგნებენ მაჟორიტარები და არ დაგავიწყდეს რომ მაჟორიტარები არიან ძირითადად და მე მინდა წარმოგიდგენოთ ჩვენი გუნდი, სამეგრელოს რეგიონის მაჟორიტარებს წარმოგიდგენთ და მოიყვან ყველა სცენაზე. მურთას ხურცილავა მარტვილის მაჟორიტარობის კანდიდატი, ყველასათვის ცნობილი და საყვარელი ფეხბურთელი. ორგზის მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატების მონაწილე, გუნდის კაპიტანი. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ აირჩია საქართველოს ოქროს ფეხბურთელად, როგორც უკანასკნელი 50 წლის საუკეთესო ფეხბურთელი. ირაკლი ბოლოს უნდა წარმოგიდგინოთ თავარი კაცი და თავარი უგდიდელი. ცოტა ბოლოს და მოგვიანებით დაელოდეთ ირაკლის. გიორგი ნაჭყებია, წარენჯიხის მაჟორიტარობის კანდიდატი. ინჟინერი, იურისტი, ადვოკატი, ყოფილი მოსამართლე. კარგად იცნობს სამეგრელოს. მის პრობლემებს და იმდენად მრავალხრივი გამოცდილება აქვს, კარგად გაუძღობა მაჟორიტარობის ტვირთს და აუცილებლად გაიმარჯვებს არის. ირაკლი საბულუა, აბაშის მაჟორიტარობის კანდიდატი. აბაშის მიდრია, მშენებელი ინჟინერი, ბიზნესმენი. ახალგაზრდა ასაკის მიუხედავად აქვს ძალიან კარგი სამუშაო გამოცდილება. იყო ბაქო თბილისი ჯეიხანის ნავთობსადენის მშენებლობის პროექტების მენეჯერი, დიდ ბრიტანეთში ერთ-ერთი ცნობილი სამშენებლო კომპანიის მენეჯერის თანაშემწე. თავის ბიზნესში ათასობით ადამიანი ყავდა დასაქმებული, თუმცა ხელისუფლების მიერ შევიწროების გამო იძულებული გახდა თავისი ბიზნესი გადაეტანა უკრაინასა და ბრიტანეთში. აი ესეთი მაგალითი. გურამ ოდიშარია, ეს არის ჩემი სინდიცი, ჩემი პატრიოტიზმის ეტალონი, ეს არის ჩემი ყველაზე საყვარელი კაცი. არ მინდა მასე ბევრი საუბრო. ცნობილი მწერალი, საზოგადო მოღვაწე, მრავალი სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, ქართულ-აფხაზური მოლაპარაკებების მონაწილე, დღემდე მონაწილეობს ქართულ-აფხაზურ საერთო პროექტებში. ყველასთვის საპატივცემო ადამიანი და ჩემთვის უსაყვარლესი ადამიანი, პატრიოტიზმის განსახიერებაა ჩემთვის ბატონი გურამი. ეკა ბესელია, ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატი, იურისტი, ყველასათვის კარგად ცნობილი ადვოკატი, უფლებადამცველი, 2008 წელს გაყალბებული,
არჩევნების პროცესის ნიშნად უარი თქვა დეპუტატობის მანდატზე. დღემდე იცავს ადამიანის უფლებებს და არაერთი ადამიანისათვის მოუპოვებია თავისუფლება. ფოთთან განსაკუთრებული სიყვარული და ურთიერთობა აკავშირებს ყველა ფოთელის დამცველი იქნება საქართველოს პარლამენტში. ლევან იზორიას ჩხოროწყის მაჟორიტარობის კანდიდატი. წარმოშობით ჩხოროწყუდანაა. უნივერსიტეტში სწავლის შემდეგ გერმანიაში მოიპოვა სამართლის დოქტორის ხარისხი. იყო გერმანული პოლიტიკური ფონდის წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიაში. იყო შინაგან საქმეთა სამსახურის აკადემიის რექტორი. მის სახელს უკავშირდება საპატრულო პოლიციის რეფორმა. საპატრულო პოლიცია, რომელიც ერთადერთი სწორი რეფორმა იყო ამ ხელისუფლების და რითაც ესენი ამაყობდნენ, თუმცა საბოლოოდ გაანადგურეს ის და პოლიტიზირებული გახადეს. აი ამ კაცმა გააკეთა. იზორიას გაკეთებულია ტყუილა ტიბრალებ და მერაბიშვილი და სააკაშვილი რომ იცოდეთ. გიგა ბუკია გახლავთ ხობის მაჟორიტარობის კანდიდატი. ამ კუთხის შვილია, არის პატრიოტი და სამართალდამცავი. სამართლიანი კაცი, კონსერვატული პარტიის ერთ-ერთი დამფუძნებელია. 2020 წელს არჩეული იქნა პარლამენტის წევრად, მაგრამ როგორც კი დაინახა, რომ მმართველმა პარტიამ მოატყუა ხალხი და ყველა დანაპირები შეუსრულებელი დატოვა უმრავლესობა და აქტიურად დაუპირისპირდა არსებულ რეჟიმს. და ბოლოს თქვენი მოლოდინიც. ირაკლი ალასანია. ზუგდიდის მაჟორიტარობის კანდიდატი. ამ კუთხის ნამდვილი პატრიოტი. 19 წლის იყო, როცა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისათვის იბრძოდა. მას დიდი წვლილი მიუძღვის პანკისის ხეობაში წესრიგის დამყარების საქმეში. 2008 წელს იგი გაეროს უმაღლესი ტრიბუნიდან ღირსეულად იცავდა საქართველოს ინტერესებს. 2008 წელს იგი გადადგა გაეროს ოლქებიდან და შექმნა პარტია თავისუფალი დემოკრატები და ოპოზიციაში ჩაუდგა ხელისუფლებას. და აი ამის შემდგომ და გავიცანით ჩვენს და დამეგობრდით. ირაკლის მამა გაიხსენეთ ხალხო. ირაკლის აქვს ისეთი წარსული ამ პატარა ბიჭს, ჩემთან შედარებით პატარა ბიჭია, ახალგაზრდა კაცს, ისეთი გმირული წარსული აქვს, რომ ნებისმიერი კაცი ამაყებდა მით. არა მარტო სამაგრელო, არამედ მთელი საქართველო ამაყობს ირაკლის წარსულით. და ეს არის ჩვენი გუნდის ყველაზე ღირსეული წევრი თუ გნებავთ. აი ეს კაცი პირველი დღიდან ითხოვდა რომ წამოსულიყო საკუთარ საყვარელ ხარეში და აი ეს უსამართლობა და ის დაუნდობლობა, რასაც იჩენდა საქართველოს ხელისუფლება სამეგრელოს კუთხის მიმართ, როგორმე აღედგინა და როგორმე დახმარებოდა საკუთარ ხალხს. მეც მხარი დაუჭირე, მან ბევრი იბრძოლა, მას დიდი წვლილი აქვს, რომ ამდენი ვარ ჩვენ დღეს ამ ტრიბუნაზე. ირაკლის ამაში ძალიან ლომის წილი აქვს თუ გნებავთ და მან ძალიან დიდი შრომა და ძალიან დიდი აქტიურობა ჩაიდინა ამ მიმართულებით. და მომავალშიც ირაკლი არის ჩემთვის მარჯვენა ხელი თუ გნებავთ და ჩემი გუნდის საყრდენის თუ გნებავთ. აი ესეთი კაცი ყავს მეგრელებს და მას ყველანაირი გამოცდილება აქვს, რომ მომავალ ხელისუფლებას ძალიან დაეხმაროს და აქტიურად მიიღოს მონაწილეობა ჩვენი ქვეყნის აღშენებაში. წუხარ ძალიან განვიცდი რომ ვერ მოახერხებ მთელი სამეგრელოს შემოვა. მაგრამ გამარჯვების შემდეგ, რომელიც ესე ახლოსაა, გვიდებით რომ პირველ რიგში, პირველი დღე სამეგრელოში ჩამოვალ. ყველა რაიონს ვესტუმრები და თქვენი პრობლემების მოგვარებაში მთელი ძალისხმევით დაგეხმარებით. ზუსტად სამეგრელოდან დავიწყებ და სამეგრელოდან ნავთულით როგორ უნდა აღორძინდეს ჩვენი ქვეყანა, აი ამას გვიდებით. აუცილებლად სულ მალე გამარჯვება წინ გველოდება. რამდენიმე დღე დარჩა გამარჯვებამდე, ვესტუმრები ყველა კუთხე კუნძულს სამეგრელოს და აი აქ დაფუძნდება როგორ უნდა აღორძინდეს ჩვენი ქვეყანა. აქედან მივიღებ პირველ ჩეებს და აქედან დავიწყებ პირველ ნაბიჯებსაც. აი ამას გვიდებით. ეხლა მოკლედ მოგახსენებთ ჩვენი დღის წესრიგი ესეთი იქნება. მე როგორც შესავალი სიტყვა ისე გითხარით, ძირითადი საქმელი წინა მახსიცოთ. ხომ არ დაიღალეთ? ემოციურად მაგრად ახალ მომართულებით. მაგრამ მარტო გავხურდით. ეხლა რამდენიმე საყვარელი ადამიანი, ძალიან პატივსაცემი ადამიანი მოგესალმებათ. იმის შემდგომ ისე მე დაგებრუნდებით. ნანა შონია, ყველასათვის ცნობილი და საყვარელი მსახიობი.
ყოველთვის ღიად და გაბედულად აფიქსირებდა თავის მოქალაქეურ პოზიციას. ნანაშონია მოგესალმებათ. ვაიმე რამდენი ხარ? ჩქიმს უგიდარებ. გამარჯობა თქვენ, შემოგივლე თქვენ გოლვაბირო. მე ვიცოდი რომ აქ თქვენ ყველანი აქ დამხდებოდი. მიდი ქუდოს კიდო უდეს. ქუდოს კიდო მოდი. ვარო, გენაცვალეთ, როგორ მინდა რომ ჩაგეხუტოთ, როგორ მინდა. მე ვინა თქვა რომ შიშია, სამეგრელო დაშინებულია. მე დღეს აქ შიშს ვერ ვხედავ, ვერა. ჩემო ძირფასებო. ყველაფერი წარმავალია და ის ვინც გუშინ ჯიდა, ის დღეს არის განსავშელი. ის ვინც გუშინ აშინებდა, ყლავდა და ართმევდა, ის დღეს შეშინებულია და ის ბრძოლა, რომელიც საქართველოს დიდი ხანია დაიწყო უკვე სრულდება, ჩემო კარგებო, სრულდება. მე ერთი სურვილი მაქვს, რომ ის სურათები, რაც ჩაიბეჭდა ჩემ ცნობიერებაში, ამოვიგდო და ჩემი შვილები, თქვენმა შვილებმა ეს არასოდეს არ ნახოთ. არასოდეს. მე ვიცი, რომ აი უკვე თავისუფლების სურნელი ჰაერშია, ხო გრძნობ, კომიტით აკა. გენაცვალეთ თქვენ. მე და ერთი ნაბიჯი დაგვრჩა. ის ნეობრივი ნაბიჯი, რომ ჩვენ სწორი არჩევანი გავაკეთოთ და ხარში ამოვიგეთ იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც პროფესიონალიზმით, ღირსებით, მთელი გულით ჩვენ ამოგვიდგება გვერდში. დამიჯერეთ მერწმუნე თამაში. მე დღეს მართალია მარტო არ უნდა ჩამოსულიყავი მამასთან ერთად, მამა ავათარი ძიმეთ, მაგრამ ის ვიცი რომ დღეს აქ იქნებოდა, მაგრამ ის ჩამოვა, იმიტომ რომ მისთვის ზუგდიდი და სამეგრელო ყველაფერია, როგორც ჩემთვის. მადლობთ, მიყვარხართ, მე მადლობას ვუწვნი იმ ახალგაზრდობას, რომელიც აი ესე გულანთებული ჩაერთო ამ ბრძოლაში და მინდა რომ მოვეფერო მათ და ასეთ სტიმულს და ძალას გვაძლევ. აბაულა სამარგალო! საოცრება რა ხდება სამეგრელოში? აი, ძალიან მაგარი საოცრება. აი, გონზე ვერ მოსულ ვარ. მალადეც მეგრელებო, ყოჩა, მართლაც მაგარი ხალხი მოფილხარ. დათო ცირამოა მოგესალმება. დათო ცირამოა, სოხუმელი, აფხაზეთის ომის ვეტერანი, 23 ბრიგადის უფროსი, 23 ბრიგადის უფროსის მოადგილე. გამარჯობა ჩქიმი სამარგალო. გამარჯობა სამეგრელო. ნიჭიერო. ჩემო ნიჭიერო. ჩემო გონიერო. ჩემო თავადურო. ჩემო შვენიერო. მინდა მოგეფერო. მინდა გადგეგძე. მე აგერ უკვე 20 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც დაინგრა აფხაზეთი. დაიღუპა უამრავი ადამიანი. და თქვენ ეს ქარტეხილი და ეს ტკივილი სამეგრელოს გადაწვდა. და დღეს 20 წლის თავზე უფრო გაღრმავდა ის ხელი, უფრო ჩაინგრა ის ხიდი, რომელიც უნდა აშენებულიყო. მე აქ მახსენდება კაცობრიობის უდიდესი მოაზროვნის პლატონის სიტყვები. მრავალში და სხვადასხვა გვარში დავინახოთ ერთი. სწორედ ის ერთი კაცის ტკივილი უნდა დავინახოთ. სწორედ ის ტკივილი უნდა გავიზიაროთ. ეს არის ის თვისობრივი ცვლილება, რომელიც დაინახა ქართულმა ოცნებამ. და დღეს ამ უდიდეს ისტორიულ ჟამს ამ თვისობრივ ცვლილებისაგან მოგვიწოდებს ქართული ოცნება. არ შეიძლება ეს გაიგოს სიკეთის გარეშე და დღეს დამთავრდა ძალადობის
დამთავრდა თვითნებობის და დამთავრდა სიხალბის ჟამი. საქართველოს გაუმან თქვენი ჭირივე წარმატებებით და გამარჯვებებით გელო. ქალბატონი მზია გოროზია რუსეთ-საქართველოს ომის დროს 2008 წლის 8 აგვისტოს გმირულად დაღუპული სერგო გოროზიას დედა მოგესალმებით.